როგორც იქნა, წავედით ანკესების მოსანათლად და ვიდეოს ბოლოს ნახავთ ჩვენს ნადავლს. ანკესს ვაწყობთ ეხლა. ნახევარი დღე ხო ადგილი ვაძიეთ? ნახევარი დღე ადგილი ვეძიეთ, ეხლა ანკესი უნდა ავაწყოთ. აი არ გავაფუჭო ჩემი თემურია სტავარი. უშვა ხო? ზევით უნდა მასქნა. სად უშვებ, ვის უშვებ? ვახტანგირებ. ნუ მეფათურები რა. ეს ხო, მაგრამ ეგი აუ როგორ დაამძიმა ჩემი ფარფატაჯო. აბა ეს დაიკავე თუ არის, თუ არა დამძიმებული. ამას მთლად ვერ ვაწყობ და ჩემი ჯოხი იმენა. აი ეს არ უხდება რა, მწვანე, მაგრამ მთავარია თევზი არ მაგდეს რა. თუ არ გინდა მაგდენ შეგიძლია მოხსნა. აუ მე ხა ამას ეს ამ მებურჯდება უეჭველი. ეხა ჩვენ გვინდა ისა. მე ხა მინდა ვიდეო როგორ დავაყენო აი ეს გადო. ეს უნდა დავაყენო. აბა ვის დაყენება მე არ ვიცი. აქ მომინდომა პრაქტიკის გაკვეთილები და სატყუარად შევწყვიტე. ორჯერ. ახლა კი როგორც შეგპირდით, ვაჩვენებთ ნადავლს.